ამ დროისთვის კოალიცია ქართული ოცნება ლიდერობს ყველგან მთელ საქართველოში. ახლა საჭიროა დაველოდოთ საბოლოო შედეგებს. ცენტრალურ საარჩევნო კომისიამ ძალიან კარგად იმუშავა, მე მინდა დიდი მადლობა გადავუყადო ყველას, ყველა აქტივისტს, ყველა მხარდამჭერს, ვინც არჩევნებში მონაწილეობა მიიღო. ახლა მე მინდა მივესალმოთ ქალაქ თბილისის მერს ბატონ დავით ნარმანიას. მოგესალმები თბილისო, მოგესალმებით ჩემო საყვარელო ხალხო, მოგესალმებით გამარჯვებულო საქართველო. გილოცავთ. ჩვენ კიდევ ერთხელ დავამტკიცეთ ქვეყანას, რომ მგერსნი ვართ ვიცხოვროთ თავისუფალ საქართველოში. მიუხედავად მრავალი წინააღმდეგობისა, ჩვენ არასოდეს შემყარვია ეჭვი საკუთარი გზის სამართლიანობაში, არასდრო დაგვიხევია უკან. თქვენმა შემართებამ, თქვენმა ერთგულებამ, სამართლიანობის ბრძოლის სურვილმა, თავისუფალი არჩევნების ჩატარებამ შედეგი გამოიღო და დღეს მთელი საქართველო ამას ზეიმობს. მადლობა ყველას უზარმაზარი ნდობისთვის, შეუდრეკელობისათვის და რწმენისთვის. ერთად ბევრი რამ გადავიტანეთ, თუმცა ერთხელაც არ შემყარვია ეჭვი ჩვენს ღირსეულ გამარჯვებაში, რადგან ჩვენ საქართველოს ჩვენი შვილების მომავლისთვის ვუმშვედით. ჩვენ დავამტკიცეთ მსოფლიოს, რომ საქართველოში შესაძლებელია თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნების ჩატარება და რომ სახელმწიფო შეიძლება ხალხს ემსახურებოდეს. თქვენ ჩვენი ძალა ხართ, ჩვენი სიძლიერე. თითოეული თქვენთაგანის მსახურებაშია. ხვალიდან ჩვენ ერთად, განახლებული ახალი ენერგიით გავაგრძელებთ ქვეყნის შენებას. საქართველო აღარასოდეს დაბრუნდება უკან, აღარასოდეს იცხოვრებს სიცრუეში, ძალადობასა და განუკითხაობაში. ჩვენ საბოლოოდ დავალაგებთ ქვეყანას. ერთად შევქმნით მის დიდ მომავალს. საქართველო ჩვენია და ჩვენ ერთად მივიყვანთ მას ევროპულ კეთილდღეობამდე. ერთად განვაახლოთ ქვეყანა, ერთად ვიზრუნოთ საქართველოზე, ერთად ვიზრუნოთ თბილისზე. ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენთაგანს იმ უზარმაზარი მხარდაჭერისთვის, რომელიც მე და ჩვენს გუნდს ჰქონდა. ძალიან დიდი მადლობა.